მოვარდობა ძვირფასო მაყურებლებო, გილოცავთ ახალი წლის დაწყებას და ახალ წელს. ჩვენ სტუმრად ყავაზე ვიწყებთ მანიკა ასათიანის ოჯახში. მანიკა, ბექა და გიორგი არიან დღეს ჩვენი მასპინძლები. გამარჯობა, გილოცავთ. კეთილი იყოს ჩვენ ფეხი თქვენს ახალ სახლში, პირველ რიგში და რა თქმა უნდა, მინდა რომ გისურვოთ ამ წელს ყველაფერი საუკეთესო დაგბედებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა. მეც ვულოცავთ თქვენ ეთერის საშუალებითაც ჩვენს მაყურებელს და ვუსურვებ ყველა საუკეთესო წელს, ოცნებების ასრულების წელს, სიკეთის წელს და ჯანმრთელობა გჭირდება ყველაზე მეტად. მოგესალმებით. კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენს გადაცემაში. გილოცავთ ახალ წელს, შობას, მრავალს დაესწარით, ჯანმრთელობას და მშვიდობას ვუსურვებთ და ქვეყანას და მთელ სოფლიოს. გიორგი, როგორ ახარ? მიხარია თქვენს ახალ სახლში პირველები რომ ვართ და ვიღებთ ამ სილამაზეს. როდის გადმოხვედით? იცით, ჯერ ასე ვთქვათ, არ გადმოვარგდეთ. ეს არის ბექას ოჯახის სახლი, დიდი ოჯახის, ბექას დაც ყავს, დას უკვე მეუღლე ყავს და ასე ვთქვათ, საერთო სახლი არის, სადაც გავატარებთ ხოლმე ძირითადად ზაფხულს, ზამთარს და გეგმავთ, რომ როდესაც ბოლომდე დასრულდება, გადმოვიდეთ. ჯერჯერობით ისე ვართ, აი ხან აქ ვართ, ხან თბილისში ვართ, ხოლმე ყოფებით წავკისში მოყვებით. პირველად ახალწელს შევხვდით. ახალ სახლში საერთოდ ყველანი. ჩაიფიქრე ახალწელს სურვილი. რა ჩაიფიქრე გვეტყვი? ტელესკოპი. სათავლის ბაბა მოუტანა, რაც მთავარია. აა, უკვე მოგვარდა ეს. კი, აა, ეს იცი რა გკითხა, ანუ ახალწელს 31 რიცხვში რა ჩაურიქვი სურვილი? არაფერი. არაფერი, არა უშავს, 14 მოდის კიდევ წინ დაგს შეძველი ახალი წელი და შეგიძლია რომ რაიმე ჩაიფიქრო ზუსტად 12 საათზე და ასე ამბობენ, ასრულდება ექვს სურვილიო. საერთოდ სურვილების მიმართ გიო ბავშვობიდან მაოცებდა, იმიტომ რომ ერთხელ მახსოვს ორი ან სამი წლის წინ დაბადების დღეზე ვკითხე რომ რა გაჩუქოთ დედიკომ და მამიკომ და არაფერი არ მინდაო, მინდაო რომ აი ყველაო თქვენ ჩემი ოჯახის წევრები იყოთო ჯანმრთელად და ვიტირე, მთელი გულით ვიტირე და გაოცებული და ვჩირო როგორ შეიძლება რომ 5-6 წლის ბავშვს აი ასეთი რაღაც აზრები აწუხებდეს. ჩემი შვილი როა მაგიტომ არა, მაგრამ სხვანაირი გულის ადამიანია. არის აი ძაღლებს რომ უყურებს, აი ეს ტკივა ძალიან ტკივა უყურებს გაჭირებულ ადამიანებს. ფოტოშორის აგროვებთ ფულს ერთად რომ მე დავდივართ და ეხმარება გარეთ. გუნდის შეგროვება რა გამოვიდა 20 ფერო წამართვი. ჩაგიშვათ. ჩარტი. ხო დაგიბა. არა, დაგიბა. მაგარი. მაგარი ისტორია გამახსენდა ხა. გიოს ყულაბა აქვს ხოლმე, ყოველწლიურად, მაგრამ თავისთვის არ იყენებს არასდროს ამ ფულს მართლა. ან საახალწლოს ბახუს. ხო, ერთხელ თავის დედაშვილს აჩუქა. თლიანად. თლიანად, კი, და მთელი გულით გაატანა, ერთი წამით არ უფიქრია, ან არ დაუნანია და ერთხელ გავაკეთეთ რომ გადავახურდავეთ თანაბარ ხუთლარიანებად და ტკბილეულთან ერთად დავარიგეთ ქუჩაში. ისე გიო, მინდა რომ აყურებელს შენ მიზნებზე ესაუბრო. მომავალში რა საკი? წარმატებული რატომ გინდა რომ იყო? ჩვენ ხო ამაზე ხშირად ვსაუბრებთ. ხო, ანუ მინდა რომ ძაღლებს თავში საფარი გავუკეთო, გაჭირებულ ადამიანებს დავეხმაროთ და ჩემთვისაც ხომ ამიშენ რა. მინდა რომ ეს მიზანი შეასრულოს, იმიტომ რომ დღეს რაც სურს მას არის ფეხბურთელობა და დიდი ფეხბურთელი რო გახდება, ძაღლებსაც გაუკეთებს თავში საფარს და გაჭირებულებსაც დაეხმარება, თავისთვისაც დაიტოვებს. ჩარტი, მაგარი ბიჭი ხარ. სახში მიყავს მთხარი ყველაზე მაგარი მეგობარი. ტონი? ტონი. ტონი ვახსენებ და ტონიც მოვიდა. კი. ტონი. ტონი რამდენი წლისაა? ტონი არის 77. პირდაპირ ძაღლის ასაკითხვა. ხო, გიოზი არის წელიწადნახევრით დიდი, ხო? მე-11 წელსშია ტონი. სადაც ტონი არის ჩვენი პირველი შვილი, ხო? მე ბექას დედამ გადაიბარა მართალია, მაგრამ თავიდან ბექას მე ვაჩუქე, ახალი გათხოვილი ვიყავი, როდესაც პირველ ახალწელს, როდესაც ბექას ოჯახში ვხვდებოდი, მივიყვანე ჩანთაში მყავდა ჩასმული, ჩემს პირად ჩანთაში და საახალწელს საჩუქარი. საახალწელს საჩუქარი. ხო, სახელი ბექამ შეურჩია. ტონი სოპრანო, ჩემი საყვარელი სერიალი. ტონი კროსი. და ტონი კროსი ხო. და იმის შემდეგ მე მგონია რომ საუკეთესო საჩუქარი გავუკეთეთ საბოლოო ჯამში გიოს, იმიტომ რომ აფრენს ტონის და საუკეთესო მეგობარია. მე მგონი ჩვენზე მეტად უყვარს, მე ვხუმრობ ხოლმე. ერთად გაიზარდნენ რა, ნამდვილად ერთად გაიზარდნენ. ფიქრობ რომ ძაღლი ოჯახში
უნდა იყოს ალბათ თითქმის ბავშვთან. მეც მგონია რომ ბავშვებში აი ამ სიყვარულს კიდე უფრო აღვივებს და იმ ზრუნველობის მომენტს კიდე უფრო ხელს უწყობს და ძალიან კარგი უფრო არ ვიცი ლაღები და სიყვარულეები არიან. მარტო რა იძინებდა გიო მარტო როტოვით ოთახში სუგიოსთან ერთად იყო. ხო, ძაღლებთან გაზრდილი ბავშვები მგონია რომ უფრო თბილები და ზრუნველები არიან. აი ახლა ძველი ახალი წელი მოდის და ხო არა გაქვთ რაღაცა ტრადიცია, რომელსაც ყოველწლიურად იმეორებთ. ერთადერთი ტრადიცია რაც არის, რომ ჩემთვის ახალი წელი შობა და ეს დღესასწაულები ასოცირდება ოჯახთან და მიყვარს სახლის გარემოში. მიუხედავად იმისა, რომ იშვიათად მიწევს 31-ში სახლში ყოფნა, იმიტომ რომ სულ რაღაც მიმყავს ხოლმე, წელს მართლა ისახლურად შევხვდი. საახალწლო სუფრაზე რადევს ხოლმე აუცილებლად თქვენთან. საახალწლო სუფრაზე წელს მაგალითად მხოლოდ გოზინაყი გავაკეთე და სხვათა შორის პირველად. აქამდე არ ვაკეთე სახალხო იმდენად ყველა განსაკუთრებულად ემზადება ბექას დედა ცალკე აქეთ ოჯახში იქით ბებია ჩემი დედა ჩემი რომ მე აღარ ვაკეთებ ხოლმე არც მიყვარს აი ზედმეტი არც საჭმელი არ მიყვარს სახალხოს რა ზომიერად მინდა რომ სუფრაზე იყოს ყველაფერი და წელს გოზინაყი ჩემს თავზე ავიღე და ძალიან გემრიელი გამომივიდა და სხვათა შორის მითხრეს რომ ჩვენ აღარ გავაკეთებ და უკვე შენი საქმე შენ გადაიბარეო იმდენად კარგი გამომივიდა ბიჭებო ეთახო ნამდვილად პირველად გავსინჯე მე წელს გოზინაყი არაზუს არ მიჯამე ხო არ უყვარს ვა! გიო, შე რა სიტყვი? სამომწონა. აჰა. ძა დააკეთებს რაღაც ძალიან გემრიელ კერძებს. ალბათ იმიტომ რომ მთელი გულით შრომობს ესე ვთქვა და მთელ გულს და სიყვარულს დებს კერძის შექმნაში. და აი გუნდა გეთქვა თუ ბოლოს რო გიყურებ ხოლმე. ხო და ბოლოს დაგუჭდება და გიყურებს როგორ იკვებებს და ამით იკვებს სიამოვნებას. ხო, არ ვიცი, ესეც მე მგონი მართლა მომზდეს ბებია ჩემისგან, იმიტომ რომ ისიც აი უგემრიელესი ხელი აქვს, ძალიან გემრიელად ამზადებს და მე რა ის სიამოვნებას იღებს, რომ მის მომზადებულს ოჯახის წევრები მიირთმევენ და მეც არ ვიცი, ის მაქვს რა აი შეფასებას ველოდები და აი არ ვიცი, კი არ ვიქებ თავს უბრალოდ მართლა იმდენად და მიყვარს ეს პროცესი და იმდენად აი წინასწარ ვიცი რა გამომივა, რომ არ მქონია ეს შემთხვევა, რომ რაღაცა ვცადე და არ გამომივიდა. ესწრებოდი ბექას მატჩებს, შეხვედრებს, ხო, ასე დადიოდი სულ გულშემატკივრდებ. 11 წელი გახდება აპრილში ქორწილიდან და რაც თავი მახსოვს, მართლა სულ ბექას თამაშზე ვარ და სანამ გიო გაჩნდებოდა მანამდეც და მერეც და სულ მოკლედ. მანიკას საქმიანობაში თუ ხართ თქვენი ისევე გულშემატკივარი როგორც მანიკა არის თქვენთან. რა თქმა უნდა, საუბრობთ ერთმანეთში, ერთმანეთს აზრებს უცვლით, ვეკითხებით, რას ვფიქრობთ, თუნდაც ჩემს ესე ვთქვათ, მოედანზე საქციელზე, შეიძლება ტაქტიკა რაღაც არის მის, ასე შემდეგ, შეიძლება მე არ მესმის რაღაც დეტალები ტელევიზიაში, მაგრამ ყოველთვის მე ჩემს მეუბნები, თავისას მეუბნება, შეიძლება დილას მე ვარჯიში მოხდა, პირდაპირ ეს ვერ უყურო, მაგრამ არის დრო, რომ თქვა წახში მოვალ გადმოვიყურო უყურო რაღაცების. მე ცოტა სხვანაირად უყურო, მე ძალიან კრიტიკული მაყურებელი ვარ, ესე ვთქვა. ასე იციან ოჯახის წევრებმა ყოველთვის განსაკუთრებით უყურ ხარ? არ სიამოვნებს კრიტიკა, არ სიამოვნებს. ხო, დიდად არ მიყვარს კრიტიკა. იცი, მე ვარ ის კატეგორია ადამიანის, რომელსაც მოტივაცია მინიმალური, ასე ვთქვათ, კომპლიმენტი შეიძლება უფრო ამიმაღლდეს მოტივაცია ვიდრე კრიტიკით. აი, უფრო დევე მოტივირე. ცუდია, ვიცი, მაგრამ ჩემი თავი უკვე შევისწავლე რა. აი, პატარაზე თუ შემაკებ, უფრო მოტივირებული ვარ და უფრო მეც გავაკეთებ. აი, ოდნავის არ მიყვარს, რა ვქნა, არ მიყვარს, მაგრამ რა თქმა უნდა, ჯანსაღი კრიტიკა მისაღებია ჩემთვის და პირიქით ხვდები, რომ ჩემი განვითარებისთვის ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ არ მიყვარს, რა ვქნა. მაგრამ მართლა გულშემატკივარია კი ჩემი და ამის გარეშე არ არსებობს ალბათ თანაცხოვრება, მითუმეტეს ორი რადიკალურად განსხვავებული სფეროა, იქ სპორტი ძალიან რთული, აქეთ ჩემი ჟურნალისტიკა, რომელიც მრავალფეროვანი არის და აი დაგეგმილად ვერ ვცხოვრობ. აი ამაში ცოტა ცდება ჩვენი ხასიათის, ასე ვთქვათ, შტრიხები ერთმანეთს, ბექას ძალიან უყვარს. ძალიან პედანტია, ისეთი დაგეგმილად, გაწერილად, რომ ეს ამ და ამ საათი, აი შეიძლება საათების მიხედვითაც კი და მე არ ხო, წუთები, ბოდიში, წუთები. მე წუთები კი არა, ზოგჯერ დღეები და კვირები არ მაქვს დაგეგმილი. ხო, მაგრამ როგორ გამოგდის იყო წამყვანი, ეთერი ხო ზუსტად ერთ დროს იწება ყოველთვის, მანიკა აგვიანებს ხოლმე? თუ არა? არ ყოფილა შემთხვევა დამეგვიან, ანუ არ დამეგვიანია არასდროს, მაგრამ აი შეიძლება ყოველ ეს ბოლოს მივიდე, მაგრამ ყველაფერს მოვასწრებ. მართლა სულ მეუბნება, დროის აღქმა არ გაქვს და მართლა ეთქვა ბა. დროის აღქმაში წინ ისვლა
სხვა გვაქვს. აი მგონია რომ ნახევარსაათში მოვასწრებ ჩაცმას, გამზადებას, იქიდან იქ გავლას და იქიდან მე დანიშნულების პუნქტს. ნახევარსაათზე ვარ დასული, ადრე იყო 10 წუთი, ან 5 წუთი. მანიკა, რაც ესე თქვა, შეცვალა თავის ცხოვრებაში არის ის რომ დაიწყო ვარჯიში. რაც არის ძალიან კარგი. სწორი კვება, ესე ვთქვათ, მასთან ერთად რეჟიმის დაცვა, რაც აუცილებელია, ალბათ ყველასთვის ნურთულია, თან საქმე, ოჯახი, ვარჯიში, ძალიან რთულია ეს ყველაფერი, მაგრამ აუცილებელია, ჩემი აზრით, დღეს მითუმეტეს, თუმცა გავისეირნოთ კარგად და რაღაც ენერგია დავხარჯოთ. მანიკა, როგორ ასწრებ? ეთრა მივხვდი რაღაც მომენტში. ეს უკვე ვარჯიშს გარეშე სულამაზე ვნებოდიო. არა, ვარჯიში თან წამყვანი ხარ, თან დედა ხარ, თან სამზარეულოში ფუსფუსებ, თან თავს უვლი, თან ყოველთვის კარგად გამოიყურებ, როგორ ასწრებ? არ ვიცი, რაც უფრო მეტი საქმე სულ ვიძახი, რაც უფრო მეტი საქმე მაქვს დღის განმავლობაში, ბევრად უფრო პროდუქტიული ვარ, ბევრად უფრო მოტივირებული ვარ და ვასწრებ ყველაფერს, თუ არანაირი საქმე არ მაქვს და ერთგან ორ წასას ვარ სულ ვიძახი, რომ ან დავაგვიანებ, ან არ წავალ, ან დამეზარება, არ ვიცი, არავის ასე ვთქვათ, არ გონია, რომ რადგან ეკრანზე ჩანხარ, სახლის საქმეებსაც შენაკეთებ და სამზარეულოში ფუსფუსებ და არის დღეები, როცა მეზარება, რა თქმა უნდა, ადამიანი ვარ და მეც მეზარები, დალაგებაც მეზარება და ზოგჯერ დამიტოვებია მეორე დღისთვის გადამიდია, ხო, ბუნებრივია, ხო, მეც ვიღლებ, მაგრამ ვასწრებ. ოი, კი, ძალიან. აი მივსულარ სახლში და სახლი დამხვედრია. გაწკრიალებული. გიოც სხვათა შორის, გიოც ძალიან მაგარი ბიჭია. ერთად, ჩვენ ერთად შრომობთ. გვაქვს სხვათა შორის კვირაში ერთი დღე, და თქვენ ეს რაღაც ოღონდ ბუნებრივად მოხდა, იმიტომ კი არა რომ რაღაც ერთმანეთს ვასვენებთ. ბუნებრივად მოხდა, რომ მე შაბათ კვირას მუშაობ, მაყურებელმა კარგად იცის და ამიტომ შაბათ დღეს ბექა და გიორ ჩებიან ჩემ დასთან. და მე ვარ მარტო სახლში, თან ვისვენებ, თან მემზადები ეთერისთვის და ტრადიცია არის ეს რაღაც მარტო დასვენება. საკუთარ თავთან დარჩენა, რომ მithumetes როცა აქტიური ცხოვრებით ცხოვრობ და პლუს ამას ოჯახში და ოჯახის საქმეები ემატება, მგონი რომ ყველა სჭირდება. თუ გაქვთ რაიმე სურვილები, რომელიც გინდათ რომ აუცილებლად აიხდინოთ ამ წელს? პირადად კოვიდის ვირუსი გადავიტანე და საკუთარ თავზე გამომცადე ხარ, რომ გითხრათ რომ ძალიან გამიჭირდა მოვიტყვები, მაგრამ რეალურად გამომცადე ის შიში რომ ვაი თუ ვინმეს გადავდე და ვაი თუ ვინმეს ჩემ გამო შეიძლება პრობლემა შეექმნას. კიდევ კარგი, ღმერთის წყალობით ესე არ მოხდა, მაგრამ მაინც ჯერ გამოწვევების წინაშე ვდგავარ და არ ვიცით რა იქნება. ამიტომ პირველი სურვილი რაც მაქვს რომ იყოს ყველა ჯანმრთელად და იყოს მშვიდობა ქვეყანაში და მსოფლიოში და აი ეს არის მთავარი. ამ წელმა და ამ პანდემიამ კიდევ უფრო გაუსვა ხაზი და მიგვახვედრა რა არის პრიორიტეტი ცხოვრებაში. არის ჯანმრთელობა და ამიტომ გავაფრთხილდეთ ერთმანეთს. მოკლედ, ბედნიერებას გისურვებთ თქვენს, ჩვენს მაყურებლებსაც და საერთოდ ყველას მსოფლიოში. უღრმესი მადლობა რომ დაგვაპატიჟეთ ყავაზე, ძალიან გემრიელი იყო, გამიხარდა თქვენთან სტუმრობა და ბედნიერი იყოს ჩემი ფეხი თქვენს ახალ სახლში. მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე დავიმშვიდობები, კარგად იყავით.